მდე. მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ჯიჯი, დღეს უნდა ვითამაშოთ Car Parking-ი და დღეს ამოსული ვიყავი უბრალოდ ეშმაკის ბორბალთან. აი იქ რომ ტრიალებს იმ ეშმაკის ბორბალთან. უბრალოდ რავი, გასართობა მინდოდა, ეხლა უნდა წავიდე სახლში და ეხლა ვიღა მირეკავს კაცო. ალო, გამარჯობა, გისმენთ? მგონი მანქანა ჩამოვიდა და რას იზავთ? ჩამოვიდა უკვე, მოდი ჯობია წავიყვან, მოდი ჯობია ჩვენთვისაც და თქვენთვისაც ეხლავე წავიყვანთ, ან ადგილიც გექნება. კარგით, კარგით, ეხლავე ჩაგდებთ ლოკაციას. კარგით. მოკლედ მეგობრებო, მანქანა ჩამოსულა. ძალიან შორს წამოვედი, ანუ სადაც უნდა იყოს მაგ ადგილს გავსვი და მოდი მივალ და დავბრუნდები. მოკლედ ჩამოვედი მეგობრებო, ძალიან დიდი გზა გავიარე. დავიღალე ძალიან სიმართლე რო გითხრათ. იქ ვიღაცის საწყალი, ვიღაცის მანქანა გდია. აი ეხლა აი ამ ტიპს გავებაზრები და ჩემ მანქანას ვნახავ ძალიან მალე. ძალიან ბედნიერი ვარ. ნეტა საწყალი ვიღაცის მანქანა. გამარჯობათ. თქვენ გესაუბრეთ ხომ მანქანის ჩამოყვანაზე? კი, კი, მე მესაუბრეთ. მანქანა ჩამოგიყვანეთ, კი, აი იქ დგას უკვე. და სად არის ჩემი მანქანა? აი იქ გვერდზე გიდგათ. აბა? აი თქვენი მანქანა, ის იასამისფერი. ეს არის ჩემი მანქანა? კი, ეგ არის, კი. კარგით, აუ საწყალი ჩემი მანქანა თურმე. მოდი წინ არ შევხედოთ, უბრალოდ ვაფშე არა აჯაფსანდალი. წინ მეგობრებო, გახდა აჯაფსანდალი, მანქანა კი არა. უკაცრავად, გასაღები რომ მომცეთ შეგიძლიათ? მადლობა, ჯგარი ხარ. აი დავჯდეთ. დედა რა მხელა ხმა აქვს ჩემი კაი. აი მე ეს დარწმუნებული ვარ ჩემი მანქანა არ არის. რაღაცას მატყუებენ ესენი. კაი. აიმე! მოიცა. შავბოს მეგობრებო ხო ხედავთ თქვენც? ხელოსანთან რომ მივიყვან ეგ გამირკვევს რატო აქ გავიგოთ შავი ბოლი. რა მხელა ხმა აქვს დედაჩემო? დადი მალე და არ გაჩერდებ ბიჭო, სანამ წაგაყარე რა მხელა ხმა გაქვს. რა მხელა ხმა აქვს, ამის მოსმენა არ შემიძლია, შანსი არა ვერ შეცვლ. ღმერთო ჩემო. დაურეკო ერთი. გამარჯობა, თქვენთან მანქანა მოვიყვანე, აქვს ძალიან დიდი დაზიანება და რამდენში გამიკეთებთ? ხო მართლა მაინც რომ იცოდეთ სანამ მეტყვით. ვარ Black Panther-ის უფროსი რა, წევრი და Black Panther-ის უფროსი ვარ. კარგით, რა ხარ Black Panther-ის უფროსი? კარგით, ისე რამდენს აფასებთ? 50000. ო, კარგით. მე რო ამ მანქანაში 50000 გადავიხდიდი. არა. ახ შენ. ჩემი ნანელია კი არა და ისეთ ჩქარია რომ ფიზიკურად ვერ ვაყენებ ამ მანქანას. კარგით მეგობრებო, მოკლედ ეხლა მე წავალ და რავი სადმე დავდგები და გავაკეთებინებ რა. ეს ფერი უნდა დავტოვო. აუ, ორ წამს იმ ტიპს დავებაზრო. ალო, გამარჯობა, ისევ მე ვარ. წეღან რომ დაგირეკეთ და იცი რა მაინტერესებს, ჩემ მანქანას, როდესაც დავაგაზინე, ანუ თავიდან სანამ დაგვქავდი არაფერი ქონდა. მე რო დაგვქოქე ერთი ერი გავატარე და რაღაც გრუჩიტელიდან დავინახე შავი ბოლი გამოსდიოდა და ნეტა რატო რა ჭირს. მაგას დროზე აქვს პრობლემა. აა, კარგი, ეს ნახვამდის. მოკლედ, მეგობრებო, როგორც გავიგეთ, ძრავი ქონია დაზიანებული და მაგიტო. მოკლედ მეგობრებო, დამირეკეს უკვე და მითხრეს რომ მოდიო და რავი, მანქანი მარშრუტკით მოვედი რა, რავი, გაიარა რაღაცამ და მანქანით მოვედი მარშრუტკით უფრო სწორედ. ოხ, ეს ჩემი მანქანა არ არის ეხლა უჩივლებ სადაც უნდა. ეს ჩემი მანქანაა? ნახეთ უბრალოდ რა ლამაზია. ძალიან ლამაზია, შეხედეთ. მირეკავს. გისმენთ? თქვენ მანქანას ფერი არ გითქვამდა, იგივე ფერი დავტოვეთ, ხო არ გეწყინათ? არა, ფერზე პრობლემა საერთოდ არაა, ისევ იგივე ფერი მინდოდა და იმიტომ აღარ შეგაცვლეინე, ანუ აღარ მithქვია. აა, კარგით მაშინ ნახვამდის. ფერის გამო კაცსა რაზე უნდა დაურეკო? აბა გავატაროთ ერთი, ჩავაჭიროთ. აი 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 ჰო ჰო ჰო. მეგობრებო, სიმართლეს გეტყვით და ძალიან ჩქარია. 300, 320, 330, 340, 350, 360, 370, 380, 390, 300, 400. შენი ეს რა მაგარია. 412 თუ 413 იყო ბოლო. არა, 413. მე არ დავტაკები ვარ, თვითონ დამეჯახნენ. ოპა. და journey car. ცოტა წავიჩეთ ეთერი. მაიცა, აი ეს არა ყველაზე მაგარი. ნახეთ მეგობრებო, უბრალოდ რა კარგია. ოცი კაცი, ოპა, ოპა, ამერიკა, ევროპა. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. ხო, ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო იმედია მოგეწონათ, იმედია ცოტა მაინც გაერთეთ. ახლა კი ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში და ნახვამდის.